არ ვიცი ეხლა ხდება თუ არა, მაგრამ აი ჩემ სკოლის პერიოდში ძალიან პოპულარული იყო ბოლო ზარზე გასაღების ჩუქება. არ ვიცი ხდება კიდევ, ალბათ ხდება. როცა ბავშვი სკოლას ამთავრებდა და ბოლო ზარზე გასაღებს ჩუქდნენ. რამდენად სწორია, როდესაც გასაგებია მართვის მოწმობა ყველაზე დიდი ტრაგედია ეგ არის. ახლა უკვე მართვის მოწმობას ახლა ვერა, მაშინ ძველი. მაშინ მართვის მოწმობას და გასაღებს ერთად ჩუქნიდნენ, კი. რამდენად სწორი იყო ეს პრაქტიკა და თუ კიდე ხდება რამდენად სწორი? ხო, ნუ არის ეგ პრაქტიკა ეხლაც და ვითომ საჩუქარს რო უკეთებ ჩვილს და ამ დროს შეიძლება დიდი საფრთხის წინაშე ვაყენებთ, არა მარტო ჩვილს, ნებისმიერ სხვასაც. კი და თან მით უმეტეს თუ ისეთი ავტომობილს ჩუქნით, რომელსაც შეუძლია რომ ძალიან მარტივად აკარგოს მართვა. თან როგორ რაღაცაა გეტყვით. ანუ ერთი რომ პირდაპირ თქვა ეს არასწორი, ეს მოქმედება არასწორია, თუ მანქანის შეძენა გვინდა, შეიძლება ძალიან დაბალი სიმძლავრის, ძალიან პრიმიტიული რაღაც, რომელიც გადაადგილების საშუალება იქნება მხოლოდ და არა რაღაცა ისეთი, რომელსაც შეუძლია რომ წონასწორობა იოლად დაგაკარგინოს, მოდი ესე ვთქვათ რა, იმიტომ რომ როცა ახალგაზრდა ხარ, ხო, ერთი მანევრიც რო გამოგივა, გონია რომ ყველაფერი ხელ გეწიფება და თუ მანქანა ისეთი ყავს, რომელიც ამისკენ გიბიძგებს, ამას მარტივად აკეთებ. თუ მანქანა ისეთი არა, რომელიც ამისკენ გიბიძგებს პირიქით, ანუ გეთაკილება რაღაცა ქნა ისეთი, რომ არ შერცხვე და ამიტომ უბრალოდ გადაადგილდები ამ მანქანით და შეიძლება რომ ვიღაცას უკეთესი ყავდეს და თქვას რა ეს შენ აგიყიდეს მე ეს მიყიდეს ან რაღაც, რაც ხშირია, ანუ ესეთი ბულინგის ესეთი ფორმებიც არსებობს, მაგრამ და შეიძლება მან თავიც კი გაიმართლოს იმით რა ვქნა ეს მიყიდეს რა ვქნა და ჯობია ესე გაიმართლოს თავი და ცუდად მოგვიხსენიოს თუნდაც ჩვენ ვიდრე რეალურად რაღაცა საფრთხის წინაშე დადგეს, იმიტომ რომ უკან ვერაფერს ვერ გადავახვევთ რა. ეს ის საქმეა, ანუ მანქანის მართვა ადრე იყო კომუნისტების ეპოქაში ის რომ შოფერი მაინც გამოვაო, მაშინ ესე ეძახდნენ, თუ არაფერი არ გამოვა, შოფერი მაინც გამოვაო, ვიტყვი რომ დღევანდელ ეპოქაში აბსოლუტურად არ არის ესე. ყველაზე მეტი საფრთხის შემცველი საქმიანობა ავტომობილის მართვა, არც ერთ პანდემიას არ წაუღია იმდენი ცოცხლამდენის ავტომობილის საგზაო შემთხვევას და დღევანდელ ეპოქაში უკვე საკმაოდ გონება ჭირდება იმისთვის, რომ უსაფრთხოდ გადაადგილდებოდა და მართავდა ავტომობილს. ამიტომ ჩემი მხრივ სულ იმაზე მაქვს ბრძოლა, რომ ქვეყანაში არ გვაქვს აკრედიტებული სკოლები, ანუ სკოლები, რომელმაც გაიარა სწავლე ინსტრუქტორმა, რომელმაც გაიარა სწავლება, მე სკოლა, რომელსაც აქვს თავისი რაღაც ჩარჩოები, რა უნდა ასწავლოს, სპეციალური პროგრამა და ასე შემდეგ არ არსებობს. ყველა ესე როგორც თვითნაკეთი რაღაცები არსებობს ხოლმე, ესე თვითნაბადი სკოლებია, რომელმაც რაღაცა ინფორმაციები სადღაც მოიძიეს და ასწავლიან იმას, რაც გამოცდაზე გამოადგებათ. ეს არ არის ავტომობილის მართვა, ავტომობილის მართვა არის ზე ინტელექტუალური საქმიანობა. ამიტომ უბრალოდ ჰოპ ესე რაღაც გავაკეთეთ, არასწორია და ამიტომ ვთვლი რომ მშობლებმა, რომელმაც უბრალოდ უყიდეს ძალიან მაგარი მონსტრი ავტომობილი და აჩუქეს თვითონ რაღაც კარგი საქმე გააკეთეს, ვთვლი რომ ძალიან არასწორი ნაბიჯი გადადგეს. ეს ფინანსები ჯობია ისევ სწავლებაში ჩავდოთ, თუნდაც ამ შემთხვევაში ავტომობილის მართვის სწავლებაში და თუ ვთვლით რომ მას ეს ინტერესი აქვს, მაშინ გვაჩვენოს ეს ინტერესი სპორტული მიმართულებით, ანუ ბევრი ფორმაა სპორტში მოხვედრის, ავტოსპორტის და თუ იმის ფინანსები გვაქვს. ფინანსურად რა თქმა უნდა ძვირია, თუ იმის ფინანსები გვაქვს, რაღაცა მონსტრი შეუძინოთ შვილს, მაშინ არა, დაბალ ბიუჯეტიანი, რაღაც მონსტრუკა შეიძლება შეუძინოთ და პროფესიულად გავასინჯოთ ეს ყველაფერი და გარწმუნებთ ის, ვინც პროფესიულად ამას აკეთებს, უკვე აქ პირველივე საფეხურებზე ხვდება იმას, თუ სად არის ეს საზომები და ეს საზომები ძალიან კარგად იცის, ანუ სად შეიძლება იყოს საფრთხე ჩასაფრებული და ამიტომ ძალიან ალბათ ერთეული შეიძლება მომხდარა მსოფლიოში, როცა პროფესიონალი მორბოლელი ეს სადღაც ქუჩაში, რაღაც საგზაო შემთხვევაში დაიღუპა, რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში არ მოხსენდება მსგავსი რაღაც. ეცეგუნა, ნეტა ეხა ეს ხალხი აქ რომ ესეთ ჩვენთვის იგიჟეებს, ანუ შეუძლებელს აკეთებენ, ქალაქშიც თუ იზამენ, მაგრამ მე შევთანხმდით რომ ალბათ გამორიცხულია რა. ხო, იმიტომ რომ ჯერ ერთი აქ ამ ჯინს იკლავ. ანუ ხოლომდე იცლები და მე მეორე გეთაკილება რაღაცის კეთება, რაც უფრო მაღალია შენი დონე, მით მეტად გეთაკილება რაღაცის კეთება სადღაც ქუჩაში.